საღამო მშვიდობის. არის სწორად? ხო. საღამო მშვიდობის. სად ახლა ხელში დაიტა. დაჯორ და მე რაღაცა გავუკეთე. რა გინდა სწორად არის? არ არის სწორი. აი ეს მხარე მაღალზეა. იქით გადაატრიალე, ისაცი. გასწორი ახლა ეკრანი. აი, გასწორი კიდე. აი, დედაიე. რაღაცნაირად მეძინებას ავეთ რა არის, თუ რა არის უბედურება. ვინ არის? ჰა? არავინ. არავინ? უნდა ნაგავი წასაღები გვაქვს მგონი. სულ ნუ სულ ნაგავი, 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 ნაგავი. მგონი საჭმელი აღარ არის იმდენი რაც ნაგავი. გროვდება. დღეს გაწვიმდა ჩვენთან კიდე. წვიმა იყო. ხო. თან მაგარი. მალარზე და მაგარი და მაგარი. ნუ გააშრიალებ არ იქა. რაზე? ვიდეოში გლახაკის. ცუდად ისმის ხოლმე მერე შრიალ. ხო. დღეს თქვი იგივე და მერე მე ვიტყვი. დღეს ხალხო გამომწერმა ფული ჩაგვირიცხა. მივესალმები. მოგესალმებით ჩემო სახელს არ დავასახელებ. არ არის დასახელება საჭირო. ნამდვილად. უღრმესი მადლობა. გამრავლება. ძალიან ძალიან გაგვახარა. გახარება, ბედნიერება, თავის ჩანაფიქრები ყველაფერი ასრულებოდეს. გაიხაროს, გამრავლდეს, რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს მისთვის. ჩემი ლამაზი გოგო. უღრმესი მადლობა. ჩემო დაო. მიყვარს. ძალიან, ძალიან თბილი გოგოა. და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო. 1000 მაგათ დაგბრუნებოდეს უკან. უკან, ნამდვილად. წესით არ უნდა მეთქვა ხალხო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ბევრი შურიანია, ბოღმიანი. აი დარდი თუ ბოღმისგან გასკდებიან. ნამდვილად. ძალიან, ძალიან, ძალიან ხო. გაგვახარა. გაგვახარა. თავის ესეთი გადაწყვეტილებით გაიხაროს. ჩემი გოგოა მიყვარს, მე იმედება და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს მისთვის. რაც ჩანაფიქრები აქვს, ყველაფერი აგსრულებოდეს ჩემო ლამაზო. გაიხარე, გამრავლდი, რა ვიცი. ყველაფერი საუკეთესო, რაც რამე არსებობს, საუკეთესო შენთვის ყოფილიყოს. რაღა დავამატო, აღარ ვიცი. სიხარულისგან გახარებულია ხო. გიორგი. წასვლა არ მომიწია სხვათა შორის, იმითი იმას აქვე, რა ქვია. მობილბანკით მობილბანკზე დამიჯდა პირდაპირ ბარათზე, ანგარიშზე. ეგრე ხო? მობილბანკით განავახდი თუ რა აღარ ვიტყვი. ავერევა. ხო და იმაზე დამიჯნა მობილ ბანკზე. გაიხარე შვილო, გამრავლდი, იცოცხლე, 100 წელი ჯანმრთელი ბედნიერი გამყოფოს ღმერთმა. შენ დედ-მამიშვილთან ერთად და სულ ყველასთან ერთად თუ ვინმე გყავდეს, სულ ჯანმრთელობა მოგცეს და დალოცვილმა ღმერთმა და კარგად იყავი. გაიხარე შვილო, ბევრი მოგცეს დალოცვილმა ღმერთმა. სულ ჯანმრთელობა მოგცეს. ჩანაფიქრებია ყველაფერი გაგსრულებოდეს შვილო, სულ ყველაფერი. რა შხმოა რო შრიალი ისმის და ბებო. არა, არა. არა აშრიალო, გაჩერდი, იმას აშვება რა ქვია. ცუდად ისმის ხოლმე მერე ვიდეოში. ორი პარკია. ორი პარკი კიდევ. და რამხელა პარკში ჩაუდია რა იყო? ორი პარკია, ორი. შაქარი. შაქარი და შაქარი. რა ვიცი. კარგი არის ადამიანები. აი კიდე კიდე მართლა კიდე არსებობს ეგეთი არსებობს ესეთი კარგი ადამიანები. ადამიანები. საბედნიეროდ. საბედნიეროდ მართლა არსებობს კიდე და კიდევ ესეთი ადამიანები. ერთი, მეორე, მესამე, რა ვიცი. ყველა მესამე რა არის? რამდენი ხართ? ბევრი. სათვალავი აგვერევა რომ დავთვალოთ. კი, ნამდვილად. ნამდვილად, რა ვიცი. ესეთი კარგი ადამიანები კიდევ არსებობენ. არსებობენ და ეგ ძალიან კარგია ამ სამყაროში, რომ ესეთი ამ სასტიკ სამყაროში სამწუხაროდ, რომ ესეთი კარგი ადამიანები არიან. არსებობენ და არიან. არსებობენ კიდევ. კიდევ და კიდევ. ნამდვილად. ნამდვილად, აი ყველას უღრმესი მადლობა, ვისაც ჩვენი გახარება შეუძლიათ. გინდა ელემენტარული სიტყვაზე ავიღოთ, გინდა კომენტარის დაწერითაც, უბრალოდ აი ესე გახარებისთვისაც და რა ვიცი, ყველაფერს ვეღარ ვიტყვი, აი რაღა ვთქვა, ვეღარ გამოვხატავ სიხარულს, იმას რა ქვია, სიტყვებს, ვეღარ ვიტყვი ვეღარაფერს, ესეთი სასიამოვნოა ყველაფერი. ელემენტარული ერთი ნამცეციც რო ვიღაცამ რაღაცა იმას ქნას გულით გითხრას, გინდაც სიტყვა იყოს, გინდაც თანხა იყოს, გინდაც ნებისმიერი რაღაცა, ხო? ელემენტარული ყველაფერი საუკეთესოა და სასიხარულოა, რა თქმა უნდა, რომ გვიხარია, რომ ეგეთი ადამიანები არსებობენ და არიან კიდევ. მე რამდენი გამომწირი ყავს იმას? 4228. აა ხო და რა ვიცი. ყველაფერი კაი უნდა უსურვო ადამიანს. სიკეთის მეტი არაფერი არ დარჩენილა ამ ქვეყანაზე. სიცუდეს ადამიანი ყოველთვის გააკეთებს უცბად. ცუდის გაკეთება ადვილია. მთავარია სიკეთის გაკეთებაა მთავარი. მთავარი და კარგი. სიკეთის გაკეთებაა მთავარი. და აი და ცუდს წამში გააკეთებს ადამიანი. ცუდ შეიძლება ცუდი ცუდის გაკეთებას. ვაიმე სულ რა უნდა? არაფერი უნდა. არაფერიც არ უნდა მართლა. წამში გააკეთებს და მთავარია სიკეთე აკეთოს ადამიანმა და ადამიანს შეუძლია ცუდი ერთი ხელის მოსმით გააკეთოს. კი, ნამდვილად. კი. წამიც არ დასჭირდება. კი, ნამდვილად. კი. მაგრამ სანამ რაღაცას გააკეთებ, ცუდს უნდა დაფიქრდე. ადამიანი, კი. წინასწარ რო არ ფიქრობენ საქმეც სწორედ მაგაში. უნდა დაფიქრდე ადამიანი, ნამდვილად იმ 10 დაიწყო. დაიცა დედა, ნუ ღარა ბებო, შე ქალო რაღაც. გაჩერდი შენც კიდე ეხლა მოგინდა? ნუ ღარ ახუნებ. ნუ ყვირი ხარ ხოლმე დაჭრილი. ხუთი წუთი, აი გლახათ ისმის ვიდეოში მერე ბრაღაბრუხი. ხუთი წუთი. მე ამიშლიან ნერვებს ისევე რა. და იგრე რა ვიცი. ვიღაცა გიშლის ნერვებს, თუ კარგს ვერ იგონებს, გლახასაც თავი დაანერვს, კაცო. სწორედაც გლახას დაწერა რო უნდა, იმიტომ ვიძახი. ჩასაფრებულები რო არიან. წესით ესეც არ უნდა მეთქვა რაც ეხლა ვთქვი. მაგრამ. ბუკეტები ბევრი არიან სიმართლე რო გითხრა. გული აღარ იტევს. ხო. გინდა რომ თქვა და ამოთქვა. სიხარული. ხო. და სხვასაც და სხვას გაუზიარო შენი სიხარული. კი, რა თქმა უნდა. თქვენთან ხალხო დასამალი არაფერი არ მაქვს, მაგრამ ზოგ-ზოგიერთები ზოგ-ზოგიერთები შურიანები არიან. ძალიანაც კარგად ვიცი და კარგად ვხვდები ვინ როგორ შემოდის. და ვინ როგორ უყურებს. ახლა ნებისმიერ შენ აკონტროლე მაგარ ხს და ბრა. ნუ. ვინ როგორ შემოვა, ხო უნდა იგებ არა ვინ ვინ არის. მაგრამ ეგეთ ადამიანს არ უნდა მიაქციო ყურადღება. არც კი ღირს. ბოღმა ბოღმის ბუკეტია და ბოღმის ბუკეტად დარჩება. ცოტა ხანში გასკდება ბოღმისგან. არასოდეს არ გამოსწორდება. ის იქნება ბოლომდე ეგეთი. დაწყიდან დამთავრებამდე. და მერე უფალთან რომ მივა, ის უფალი ყოველთვის განსჯის იმას. ჩვენი გასაჩელი არავინ არ არის წესით და კანონით. მაგრამ აი ზედმეტიც არ ვარ, აი ზედმეტად რო ერევიან მე საქმეში. ეგრეც არ შეიძლება, არავის საქმეში არ უნდა ჩაერიო. არც კარი უნდა დაწერო, თუ კარგს ვერ იგონებ და თუ ვერაფერს ვერ აზროვნებს ადამიანი, ვაფშე სერთოდ არ უნდა მივიდეს არანაირ იმასთან. თუ ტვინი არ აქვს. ტვინზე კი არ არის გიო, ტვინი შეიძლება აქვს. ტვინი რო არ აქვთ, იმიტომ წერენ გლახას. ტვინი შეიძლება აქვს, სათავისოდ ყველას აქვს ძალიან კაი ტვინი. სათავისოდ კი კაცო. ყველას ძალიან კაი ტვინი აქვს. რო არა ტვინით რო არა იმოქმედო, სერთოდ არაფერს არ ის არის რა ქვია. და გააკეთებ. შენ რამეს მისცემ, შენ შემოგევლე, შენ გენაცვალეა და არ მისცემ და ჩვენ ასე ზოგიერთს. ყველაზე არ მაქვს საუბარი ზოგიერთს. რა შუაშია მოცემა და გადაცემა? მთავარი ადამიანმა ტკბილი სიტყვა გითხრას. მთავარი ეგ არის ხო, აბა მე რას ტკბილი სული მოცემაზე მარტო არ არის ეს ცხოვრება. აბა მე რას ვიძახი? ზოგი არის ეგრე. სხვისგან ელოდება. სხვისგან არასოდეს არავის არ უნდა დაელოდო არაფერს. ვის რას უნდა რა უნდა მოელოდო ახლა თავის გადაწყვეტილებით თუ რაღაცას იმას იძლევს, ხო? კი. და ყოველ იმაზე კი არ უნდა მოთხოვო იმას. კი, მართალია. თავის გადაწყვეტილებაა ყველას მიმართ, ყველას 100 წელი არავის არ უნდა მოთხოვო არაფერი. მე რო დავჯდე და იმას აქვნა რა ქვია, ვითხოვო ყოველ წუთას. ნამდვილად არ არის სასურველი ადამიანს ვიღაცა დაჯდე და ჩამირიცხე, ჩამირიცხე, წახო. ჩამირიცხე მარტო კი არა, იწუწუნო უბრალოდ. წუწუნი არ არის სასურველი. კი, მართალია. შეიძლება ადამიანი იმიტომ შემოდის იმაში, რა ქვია, ელემენტარული იმიტომ გვიყურებს, რომ რაღაცით გეერთოს ერთ ჭიქა ყავაზე. გაერთო და ის არის, იცი რა არის დედა? რომ გადაიტანო შენი ფიქრები სხვა რაღაცაზე სხვა რაღაცაზე. მეც თუ შენ დაგთრუნე და მეც დავიწყე ეს მე ის არა მაგ, ეს არა მაგ, ის არა მაგ, 100 წელი არავინ არ გიყურებს. ნამდვილად არ არის სასურველი, რომ ვიღაცას დაუწყო წუწუნი და მე კიდე იცი რა არის? ზოგს კიდე ეს YouTube-ი და ინტერნეტ სივრცე გონია, რომ რახან ინტერნეტ სივრცეში ვართ და YouTube-ში ვართ, გონია რომ მათ ვხურობთ და ეგრე არ არის. ნამდვილად. არა, რა შუაში მათ ხურობ. და ანგარიშის ნომერიც რომ მქონდა დადებული. იმიტომ მქონდა დადებული, რომ ვინმეს თუ გაუჩნდებოდა ის არა ქვია სურვილი არხის დახმარების, მაგიტო. ავიღე კაცო. სერთოდ წესით ეგრეა. არხის დახმარების გულისთვის მარტო ის კი არ არის, რომ ვიღაცამ ჩაურიცხო, იქ სპონსორი გამოჩნდება, იქ სპონსორი, ხო, ის იქ გამოჩნდება, იქ ის, იქ ის და არხი განვითარდება უბრალოდ, თორე განა იმის გამო რომ ვიღაცამ რაღაცა მილიონები დაგირიცხოს და ტრილიონები. მილიონებს ვერ დაგირიცხავს ვერავინ, მილიონი მგონი იმასაც აღარ აქვს, რა ქვია. ბანკშიც აღარ ადევს მილიონი მგონი.. მილიონი მგონი ოლიგარქს აღარ აქვს ახლა და. როგორ არა, აქ ოლიგარქებს აქვთ. და შეიხი კიდე არ მიყურებს აქ. შეიხ ხო. ის რა ქვია? შეიხ მუჰამედ ალი. მუჰამედ ალი. არ მიყურებს აქ, რომ მილიონები გვირიცხოს ყოველ დღე. თან რა ქვია შეიხს რა ფულია იქა? დოლარი? არა. დირჰამია მგონი თუ არ ვცდები. ყველაზე დიდი ისა ქონდა კურსი გუშინ. ხო. 7 და რაღაცა ქონდა მგონი. დირჰამია თუ დინარია თუ რაღაცა არ ვიცი. გუშინ შევედი იმაზე. იმას საღამოსკენ რომელი საათი იქნებოდა ერთი 5-ის ნახევრისკენ. მაინტერესებდა ევრო რამდენზე იყო, ან ისა ელემენტარული რაღაცა. ზოგადად. ხო რა და კურსი. ყველაზე დიდი ისაა კურსი იმას რა ქვია, მაგ რაღაცა დირჰამსო თუ რაღაცას. და იმას ყველაზე დიდი პატარა კურსი იმას ქონდა რა ქვია, უკრაინულს და რუსულს და იმას. თურქულს. რუსულსაც არა აქვს იმდენად პატარა როგორც ხო, თურქული და უკრაინული და კიდე მესამე იყო რაღაც. თურქული არაფერი ის არა ყოფილა. რა 22 თურმე ის არის, არა და მეტი იყო ხოლმე თურქული და ახლა 22 თეთრი იყო თუ რაღაცა. თუ რაღაცა ეგრევე. დღეს რა ღირს ნეტა? მე რა ვიცი. ძალიან დაბალი ისაა კურსი. დოლარს დაბალი ფასია. ოფიციალური კურსი 2.56. 100 $35 ლარი გამოცი. რაზე? რაზე? აა 100 ლარი ეგა, ლარში. რა დე? ისა რა ქვია დოლარი. რა არის ვალუტის კურსი კი აღარა გაქვს. წადი ადად გადა. ევრო 3.12. ხო, ევრო მაღალია. ბრიტანული გირვანქა 3.95, ეს უფრო დიდი ყოფილა. ბრიტანული ხო? ხო. ჩემი ანგარიში ამაზეც მაქვს. ბრიტანულზე, ევროპულზე და დოლარზეა. და ლარზეა რა თქმა უნდა. ანგარიში? ხო. შეიძლება დოლარიც იმას ქნა? დოლარიც, ევროც და ისიც რა ქვია. გირვანქაც. აა ის რო გააკეთე რა ქვია? რეკვიზიტები. რო გავაკეთე? ხო. კი. ხალხო, წეღანა იძახოდა გარეთ ვიყავი და დედა დაირიცხა, ჩაირიცხა ფული და რა ფული ჩაირიცხა მეთქი მე არ მოვედი ასე. და აღარ დაგვჭირდება წასვლაო, პირდაპირ იმაზე დამერიცხაო რა ქვია. დამერიცხაო რა ქვია. დირჰამი ყოფილა. 7 ლარი უკავს. ხო. მაღალი კურსი. დედა რა მხედა. დირჰამს. დირჰამი. დირჰამი, დირჰამი. დანიური კრონი. დანიური. ბულგარული ლევი. ლევი რაღა არის? ე ლევი რაღა არის? ბულგარული. ბულგარული? მოიცა ევრო არ არის ბულგარეთში? ევროპის ქვეყანაა და. გირვანქა სტერლინგი. ისლანდიური კრონი. დაიცა რა გადი გამოვშორი რა რას აშვები. დანებთ ამაკს. ევროპა. ევროპა მაგარია. ჩინური და ისინი არ არის? ჰა? ევროპა, ევროპა. საფხეკელა. ეს უნდა მოიხსნა რა. მიჭერს ღამე. და ინახე. ღამე მიჭერს ეს. რაღაცა ესე რა მაგარია, წყალი, ყველგან იმაშვები და მაინც ის რა ქვია, არაფერი არაა გასული არც ფერი ის იცვლის, ისევე ის ფერი. ვერცხლის წყალშია მოვლებული ეტყობა. ეტყობა. ლითონია, უჟანგავი ლითონია, ვერცხლის წყალი არ არის. არა? უჟანგავი ლითონია, ვერცხლი არა აქვს. და მაგიტო არ გაუვიდა. რაც მე წყალში მაქვს ე კრანზე. ხე ხავ ხლეჭავ. შეკელით დიდი ყოფილა. გადი რა დაანებ თავი ახლა. შეკელი რაღა ჯანდაბა. რომელი ქვეყნის არის? ისრაელი. ხო ევრო არის მანდაც. ყველგან ევროა, რას შეკელი? ნუ რა ხო და ეგრეა ჩვენი საქმე. არა, აი ის მაინტერესებს ხალხო. ი რაღაცა ის რო იყო გადაღებული. თეატრიო თუ რაღაცა. სპექტაკლი. ხო, აი რას ემსახურებოდა ეგ სპექტაკლი მე ჩემამდე არ დადის რა. აი რას ემსახურებოდა? სიმახინჯეს, არასულიწმინდას და უფლის იმას რა ქვია. ეგ იყო გასაფრაზებელი. ყველაზე მეტად. ყველაზე მეტად. აი რას ემსახურებოდა? სიცუდეს, მეც რას ემსახურებოდა, მე რა ვიცი, არ ვიცი. ჯერ ეგეთი არც მიყურებია, არა, ეგ ზოგადად ის არის, რა ქვია, ეგ მხატვრობაშიც არის. და ელემენტარული ჯერ არ მიყურებია, მაგრამ უბრალოდ ის იყო გასაფრაზებელი, რომ ღმერთი ახსენეს ცუდად. ჯერ ეგეთი ტელევიზიით არც გაუშვებდნენ, არც ყოფილა ეგ. არა, არ ყოფილა, ვიცი, მაგრამ რა არის მე რა ვინ იყო ის რეჟისორი ან რა ჭკუის რა მოუვიდა გონს ან რა ჩაწერეს და რა გადაიღეს მე არ ვიცი რა ვიცი. აი ვერ მოვდივარ აზრზე რა. სიცუდე და სიგლახავე მეტი არაფერი. და უფლის შეურაცხყოფა მეტი არაფერი. სხვა მეტი არაფერი იმათ არანაირი რწმენა არა აქვთ, ასე მგონია. ვიღაცამ რო თქვას რომ აი მე უფალი მწამს და ღმერთი მწამსო ნულია რა. რა ვიცი. ძალიან გაბრაზებული ვარ, ეგ არ უნდა ყოფილიყო. მაგრამ ჩვენ ჭკუაზე ვინ დადის? არც არავინ. არც არავინ და არც არავინ იმას ყველა რო ჩემნაირი იყოს, ალბათ ეს ქვეყანა ის იქნებოდა, რა ქვია, ამეფებული, აბწყინებული, მაგრამ რო არ არიან, ეგ არის საქმე. სიკეთით სავსე უნდა იყოს ადამიანი, არა თუ სიცუდისკენ უნდა მიირტოდე. სიკეთის მეტი არაფერი არ დარჩენილა ამ ქვეყანაზე, მაგრამ ის სიკეთეც რო აღარ არის. აი რა უნდა ქნას ადამიანი. მაგრამ საბედნიეროდ რო არიან ზოგი არიან კეთილი ადამიანები. კი, ძალიან. ბევრი. სამყარო დღემდე ეს სამყარო დედამიწა კეთილი ადამიანების იმითი მოვიდა. აქამდე, კი. აქამდე. მაინც შერჩა. რომ დღეს დედამიწა არსებობს. კი, შერჩა. კი, მართალია. საერთოდ აქამდე რო არა მოიბუგა, აი იცი რა უნდა გითხრათ ხალხნო? ჩვენც რო აი ნორმალური ადამიანის აზროვნების ადამიანი და ნორმალური უფლის მოყვარული და ელემენტარული რაღაცის, აი ჩვენც რო ვეწირებით მაგ უმსგავსობებს. ერთ ტაფასში ჩაგვყრიან ჩვენც. აი რა უნდა ქნას ადამიანი? ხო ვეწირებით ნამდვილად. ნორმალური ხალხიც ვეწირებით ამ უმსგავსობას და რა ვიცი, რა დავარქვა აღარ ვიცი ეს უმსგავსობა კი არა, უმსგავსობაზე უმსგავსობა არის კიდე. რა დავარქვა არ ვიცი. და აი არ ვიცი. აი კიდე ვერ მოვდივარ რამდენი ხანია. დაანებე ეხლა მაგას თავი შენც კიდე რა. გააკეთონ რაც უნდათ. გააკეთონ გიორგი, მაგრამ კი დადიან ხალხი და უყურებენ კარგად, მე რა ვიცი. გააკეთონ, მე იმას კი არ ვიძახი, რომ არ გააკეთონ, მაგრამ რა. ვიღაცეებს ძალიანაც კარგად აწყობთ ყველაფერი. აღარ გვინდა ლაპარაკი. ყველას თავისი აზრი აქვს, რა ვიცი, მაგრამ ნამდვილად ცუდი არ უნდა გააკეთოს. ცუდი არის ვიცი, მაგრამ ვიღაცეებს აწყობთ. და აკეთებენ. აბა ფული რითი უნდა შოვონ? რა მოვიდა? მესიჯი მოვიდა სულ არის. აა. რა? აა ჩაიდიცხა ისა. რა? გაზი. გაზი? ხო. დღეს რა რიცხვია? 11. რამდენია დედა გაზი? გადაიხადა უკვე რა რამდენი. უკვე რამდენია? ელემენტარული. ახლა დენი მაქვს ჩასა რიცხვი და ბანკები. ხო არ 11-ია. დღეს არის 11. 12, 13. როდემდე დენი? 15-მდე. ხო. ისე უნდა წაგეღო დღეს ბარემ ჩაგირთო დენი. ხო და ბანკები თან აღარ დამჭირდებოდა მერე ერთად შეტანა. ხო. მერე აი ბევრი რო შედის, აი თითო დღეს უნდა გადაიხადო. დღეს ხვალ ეს უნდა გადაიხადო, ხვალ ის ეგ ის და ის არის. მერე ერთიანად რო შედის ის აპარატიც ურევს. ურევს აპარატი, ხო. აპარატები ისედაც არეულია და ისედაც იმას აშვება ხოლმე ურევს ხანდახან. აპარატები და გიჩემნია ცალ-ცალკე გადაიხადე. ორი ერთად არის ბანკი გადასახადი, ხო? ხო. ერთ რიცხვში? არა? ხო, ესენი. ერთ რიცხვში აბა რა? შენ ტელეფონის არ არის ერთ რიცხვში. შენი იმისი რა ქვია, გადასახადი ბანკის. შენი არ არის რა, მნიშვნელობა ჩვენი ბანკები არის. იმიც რა, რას უბერავ ახლა რა. შენი და ჩემი რა შუაში. რა ვიცი. ორივე. სოფოთა სოფოს ძალოვით ავირიე. რა ვიცი. ეგრეა ყველაფერი უმსგავსო, მაგრამ რას ვიზამთ? 29-ზე ვართ. ა? 29-ზე. რა ხანდახან რო ჩავირთვებით ლაპარაკს ვერ იმაშვებ და ხანდახან უცბად მილიწინებს და ხანდახან რა ვიცი მე. ერთი საათი უნდება. უცბად გავა ხოლმე ხანდახან დროც. ხო. წამში. დღეს წვიმა. ჩემ ბოსტანში ის მხალი აღარაფერია. რაღაცი მხალი არის ხო გართული. მოთივა. რაღაცი მხალი იქნება. არა ახლა ის წამოვიდა და ის წითელი მხალი. არ არის ის წითელი არ არის გათუ სად არის წითელი არ არის. რომელიღა წითელი გათუ? სხვანაირი მხალი. სად არის? წითელი სად იყო? არ იყო. ნაცარქათამა ის მწვანეა მერე წითელი სად არის? ნაცარქათამა ეს არის. ეს არის მეორე აქ რას სახელობს? ის არ არის. მეორენაირი ბალახიც ხო არ რაღაცა? უფ, რაც მინდა წითელი ღე რო აქვს. ფხალი. მაგას ვიძახი. აუ რა ქვია მაგის სახელი დამავიწყდა. ბოლოკა რაღაცა რა რაღაც. ხო რაღაცას იძახიან. რა იცი რა არის. რაც გინდა მე მოვკრიფოთ. უფ, არ მინდა ე ფხალი არ არის. მოკრიფე მერე თუ არის ადმე. თუ გინდა. გინდა შენ? რა? მე ფხალი არ მიყვარს დედა. არც მე არ მინდა ფხალი. ქვეყანა გაკეთდი ის უნდა ხელი და იარბეგი არ რჩება. უფრო მიყვარს მე ჭინჭრისობა. მერე ქვეყანა ის უნდა ქვეყანას მოკრიფავ და არც არაფერი გამოდის ნორმალურად. ხო. ცოტა მეტი რო გამოდიოდეს კიდე ხო. გაქრევა ხოლმე იმაში. მე არ აი ეს მიყვარს ეს ჭინჭრის ფხალი გემრიელია მაგალითად. ჭინჭრის ფხალი ჯობია. წვნიანი როა ცოტა, ხო? წვნიანია. ჭინჭრის უკეთესია. აღარ არის ეხლა ჭინჭარი? კი არ ახლა კი აღარ ავარგა ჭინჭარი. როგორ არის ვარგებს? ჯერ ივარგებს. გონი არა ეგო ბებერიო. რა ბებერი, ბებერი არა ის არის. რა ბებერი ეხლა ამოვიდა? არა შენ კაცო. ესე მალე თუ ბერდება რა იქ? არ უნდა დაბერდეს ესე მალე, რას ბერდება? ჭინჭარი ახლა თუ ამოდის. ეს არის. წავიდეს გაიკეთოს ბოტოქსი. აღარ დაბერდება. ბოტოქსი. ფილერი, ბოტოქსი, რა ვიცი გაიკეთოს და აღარ დაბერდება. შმილერი. სოფელში იქნება ახალი წამოსული. მე სოფელში სად წავიდე? სად სოფელში? საერთოდ არ თქვი თუ არ წახვიდიო იმას კი არ გევ. სად სოფელში? ჩვენ წა. ღებში. ხო. უფ, ახლა იქ წავალ, მეგონი თქვი. აი ახლა კი არ გეუბნები წადი იმას. აი ახლა სვანი ბიჭი იყო ახლა მამა შენ მესტო. სადა? რა ქვია? იმას ახნავდა ყანას რა, რო შევიდნენ ახლა სუფრა გაამზადეს ოჯახმა. ხო და რო შევიდა ხო, მერე ეს მხალი ხო, აი ეგ ახალგაზრდა ბიჭი იყო და ამოიტანა დაინახა აბა თუ იცნოთ რა არის, აი როგორც ჩვენ ვაკეთებთ წვნიანად, ისე ქონდათ სვანებსაც გაკეთებული. ჭინჭრის? ხო, ჭინჭრის. როგორც მე ვაკეთებ ის. ეს რა ფხალი. ფხალი. ფხალი, ფხალი. ესე რა არის, რამდენი ბალახი იჭმება რა ვიცი, ზოგს მხალს ეძახიან. ზოგი იმდენ რამეს ზოგი მხალს ისაკრეფავს და მე კი იცი რომ მეშინია მაგიდან რაღაცეების. ყველა თითქმის ყველა ბალახი იჭმება. აი ეს ისა რო ქვია, აი ყვითელი ყვავილები რო არის იმისი. აი ბაბუა წერას რო იკეთებს ეგ სამკურნალოა. სამკურნალო არის ეგა, ხო. ყველაფერს ემას რო ეძახიან, გველის ყვავილს ეძახიან. ხო. ყვითლები როა, ხო? ხო, ეგ უნდა მოხარშო და რაღაცა იმაში იყო ტელეფონში აკეთებდნენ, როგორც ნაყინი გააკეთა. არა, ნაყინი არა, მურაბა არის. მურაბასავით არის. სქელი რა. რაღაცისთვის არის კარგი. ნებისმიერ რაღაცაზე ყოფილა კარგი. სახსრებიო, კიდე რაები თქვა. წარი არ იქნება რა. სქელი არის ცოტა ეგ. მე მგონი შაქარი უნდა დააყარო წინასწარ და წვენი უნდა გამოიღო მაგან და მერე დაადგა. აა, რაღაცა მეგონი გავაზიარე კიდეც, აღარ მახსოვს ზუსტად. ხო და არის ხოლმე სასარგებლო არის, ძალიან სასარგებლო არის. უნდა მოკრიფო. მოიცა არ იქ არა რომ ვիր გავაკეთებ და ახლა დანდურია თუ რა წამოვა? ღანძილი. ახლა ღანძილია ტყეებში. ვაიმე როგორ არ მიყვარს. როგორ არ მიყვარს რანაირი სუნი აქვს აი მაგას? მე მიყვარს. ფუ. ესე იგი სახლში რო შემოიტან მთელი სახლი ყროლდება მაგის სუნად. მე მაგალითად მიყვარს. რა საყვარელი ეგ არის? სრიალებს ნუ იმისი არ იყოს. უშნოდ. ე მოაშორე აქედან. მაგას არ შევჭამ და არ შევჭამ და არც მოვკრიფავ. სრიალი ერთი არ არის, ერთია და სუნი აქვს ცუდი ძალიან. რა გლახას რას რომ ვლაპარაკობ ღანძილზე რა რა შუაში ვლაპარაკობ? ის არის რა ქვია. გარეთ უნდა ჭამო. და ვინც შეჭამს გარეთ სახლში არ უნდა შემოუშვა. რა ბობო შენი უნდა დატოვო გარეთ. რაზე? ბობო შენსაც არ უყვარდა ეგეთი რაღაცეები, არც ნიორი, არც ისა აქოთებული არიან მთელი სახკარია.. ისე ადრე ნიორს ისე მოყვა. მე არა, მე თავიდანვე არ მიყვარდა, მაგრამ სუნი დიოდა იმნაირი რომ რა ვიცი მე. და ადრე დაწეწკავდნენ ნიორს. და წყარს ჩაასხამდნენ და ისე ჭამდნენ და ახლა ვერ შეჭამს. მე იმას ვშვებოდი რა ქვია, წყალს დავასხამდი და ვსვავდი. რა რა იყო, მე მეგონა დენი გაითიშა და დედა რა გავქნა თუ უნდა დამეყვინა. რა ვქნა ახლა რა გავაკეთო? აღარ აქნა, აღარ იზამ. აღარ იზამს. ჩართე როგორ არის ეს? ეს ძალიან ხურდება, ეს მე მგონი გაფუჭებულია ეს ჩვენი ისა. რა? ეს მაცივრის შესაერთებელი. მე მგონი, მეც ეგრე იმ დღეს ტელეფონი შევაერთე და რო გამოვაძრე, ტელეფონის სატენი იმნაირი ცხელი იყო, ჩავინე ხელი. მერე მაცივარი ისე შევუერთოთ ჯობია და არ დავფუფქოთ. მოიცადე, ჩავიდე. ეს უნდა ვიყიდოთ. ლერის მაღაზიაში არის. მე რა ვიცი სად არის. ხა ქვევით ჩავალ ახლა მე. ახლა რაღა უნდა მაღაზია დაკეტეს უკვე. დღეს კი არა, კაცო. მე ლერის მაღაზიაში 100 წელი არ ჩავალ. რაზე? არა, სერთო ლიბრე ჯობია, რამდენი? ლიბრე კი ჯობია. მომეცი გიორგი, გიორგი მომეცი. ის უფრო შორია ვიდრე აი იქით, აი ცენტრი. მიდიხარ და ვეღარ ჩა. დავაპაუზებ მაინც. რა უშავს შეხარ რომ ზურგი მეფხანება, სხვა რასა უკვე. ზურგი გეფხანება და რა ვიცი მე. მაინც. დედაჩემი ისე რა შეიძლება ვიღაცამ თქვას ე რას რას შვებიანო ხო? რას აშვებიო? მიდი გეღვაწები იქან ჩემი და ლეული წყალია მომიტანე. თავიც არ უნდა მოიფხანო, ყური არ უნდა მოიფხანო რომ მოგეფხანო, ცხვირი. ჩემი მანდ იყო მაგიდაზე. აი, არის. მოიცა ჩიქას გამოვიღებ. არ მინდა. გუშინაც ისე დავლე, მაგრამ იმდენად მოხვდი. ხო რა უნდა გითხრათ? აღდგომას რო პივა ვიყიდეთ, ხო? ასე იყო, აი, ნახევარზე. იდო იმ იმაში და გადავღვარე დღეს. რაზე გადაღვარე, დასალევი იყო. ფული არ მიცემული ხალხო. რო ღვრით. გაზი აღარ ქონდა და რა მიდოდა არა? რა რა კი არ დაძველებოდა მაცივარში იდო. დავლიე ცოტუნა, მაგრამ დანარჩენი გადავღვარე ვეღარ წავიდა. მოიყუდო და დალიო ბოთლით. არა, ცოტა დავლიე. აი და ასე ჩამოვიყვანე აი. ო და მე ბევრი აღარ გადაგიღვრია, მეთქი ბევრი იყო. მე მეგონა მთელი ბოთლი იყო სავსე. არა კაცო, ცარიელა ხო. სავსე რო ყოფილიყო და გაუხსნი რო ყოფილიყო, რაზეც გადავაგდებდი, ყოფილიყო. აი ეს იყო რა, ამასა მეორეთ ასეთი იყო. ამას კაცრია. ამას მეორედ ამ პივას აღარ ვიყიდი, არ ვარგა. მე მეორედ კიდე პივას აღარ დავლევ. პივას ჯერ ეგეთი არ ცავსვა, არა. მაჟრიალებს. რას პივის სმელი არა ვარ, არა, არანაირი სასმელის ის არა მაქვს, რა ქვია. სასმელს როდის ვასყდებით? მიდრეკილება არ მიყვარს. დაჟე ყავაც არ მიყვარს ბევრი დალევა თუ არა თუ ღვინო და არაყი. ბევრი რა ზოგი კიდე ყავას რომ მოიდუღებს აი ამ ხელა ჭიქებში. არა მე ყავას დღეში მე შეგვაღო ნაღდათ ეგ მაგის ბრალი არის რა. შენ ვღობდი? გარეთ თუ არა შვებოდა რა ახლა. აი გუშინ რამდენი ხანი მთელი ვიდეო ჩართული მქონდა. იქით გადაწია, აქეთ არ უნდა. ეს უეჭველი არ ვარ გაფრინე დედა. დაიწვა ხელი. დავიფუფქე ხელი. იქით. სად იქით? რა მნიშვნელობა აქვს? როგორ არა, მანდ ეგრე შვება. ეს რო ხურდება იმას არ შვება, ითიშება. რა ჯანდაბა ახურებს? ახურებს და ნაგავი შემომაპარეს ხალხ ნუ. მაგის ბრალი არ არის გიორგი, იქით გარეთ მქონდა გუშინ ჩართული და მშვენივრად. სერთოდ გახურებულიც არ იყო გუშინ. ხო, მშვენივრად იყო. აი იმის ბრალი არის და დავწვამთ ერთი დღე იმაც ამ. მაცივარი ჯობია რომ ის მაცივარი და ისიც. სხვათა შორის. კაცო, რო ვიყიდი მე მაგას. აი ეს იმ გუშინ მე რო არ მდგარიყავი, აი ეს იმას და დავიწვევით, აი შენ დაინახავ თუ პაჟარი არ გაჩნდეს. აი ესეც შეიძლება მაგან გააფუჭა. მერე წეეკიდება მაგ იმას ცეცხლი, მაგ რბილს და აი ეგ იმას ხო. და მერე მაცივარი აგერა დგას დენია. დავიფუფქებით. ფანარს ხო? ფანარს. აღარ ვარ ფანარის ისა. ესე შვება ხოლმე. შესაერთებელი და გადაწყვეტილი. ძალიან ღამე ხო მაინც არ მიდის? არა. დღის შეუერთოთ ხოლმე. ხო. ღამე რაღაცე ვტოვებთ კაცო. მე რა ვიცი, აღარ შევუერთებ დღეს. იმიტომ რომ ის არის გადაწყვეტილია, რაღაცა ზამბიკანია მოხდება და დავიწვევით. ფუკუნებს. ხო. აღარ ვარ რა ვიცი, უცბად რო რაღაცა მოხდეს, ეგეც აღარ ვარ თვითონ. ფანარი კაი, ფანარი კაია. იცი რა უნდა ქნა? ერთი პატარა ფანარი უნდა იყიდო წასაღებად სადმე რო წახვალ. და ერთი კიდე დიდი ფანარი უნდა იყიდო, რომ ყოველ წუთას დასატენი არ იყოს. აქ უნდა დადგა აი იმისთვის, რა ქვია, შუქი რო ჩაქვრეს ან რაღაცა. ხო. და გარეთაც რო გახვალ ღამე გაიტან და გაანათებ. ხო, კი. სხვათა შორის ვიდეოსთვისაც კაი იქნება გიორგი, რომ დატენია კარგად და კარგად აგვინათებს. დიდი ფანარი აანათებს. აი, კომფორტი უღურე. თითი მე უკვე თითი გადმოწეული მაქვს უკვე და დაინა. რას ეშვება? ვიდეო, უღურე. მე გადმოწეული მაქვს და იქ მე შვება. ე რა ხდება? უღურე. რა ხდება ხო? აბა შენ ქენი გიო. რა გეცინი 41-ზე ვარ. ქენი შენ მიდი აბა. მიდი! რა იცინება? აი უღურე დაგიქნევთ ხალხო ხელს, ასე სიცილე იყო იქ შენ გადაწეული მქონდა ხელი. რაო? შენ გადაწეული მქონდა უკვე ხელი და იქ მერე გადმოვიდა. ახლაც უღურე გია. უღურე, ჰა? უღურე. რას აშვება? ეს ვერ არის ცოტა მატო ტელეფონის კამერა. უღურე. უღურე, მე ხელი გაწეული მაქვს და იქ მერე შვება. ხო, იქ მერე გადადის. უღურე, აი ესე. უღურე. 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 თითქოს ხელი იჭედება. ხო, აი ხელი გამეჭედება ადამიანს, უღურე. ხო. უღურე. უღურე. ვაიმე დედს აკეთებს, ვერ არის თავის მატორზე ეს ისა. ვაიმე. ხანდახან უაზრო რაღაცებს ხანდახან იცი რა არის? მაგალითად, რო შეხვალ და TikTok-ში და საინტერესო ვიდეო რო ვიდეოს რო ამოგიგდებს. ხო, მერე? უცბად გამოვა ხოლმე თავისით. ხო, რატო? მე რო შევალ, რო გინდოდეს იმის პოვნა იმ ვიდეოს, ვეღარ იპოვი. ვეღარ იპოვი და ეს სისუნელეები კი ამოდის ესე ზოგი. ვაიმე იმაზე გამეცინა ხალხნო. ვაიმე არ უნდა ვთქვა, მაგრამ ის არის. ვიღაცამ დაუწერა გუშინ იმას კომენტარი. ქეთის მგონი. ექიდუნას. ხო, დაუწერ. ვაიმე. მე რო ასე დავტრიალდეო, ხო? სამუდამოდ ვეღარ ავდგებიო. ვაიმე დედა, რა ცირკები არის. ისე რა ყველა ცუდს წერს. აი, არ აქვს ცხვენი ამ ხნის ქალი ხარ მართლაო, ასეო ისე. არა ცხვენია თვითონ, ხალხს არა სცხვენია. ჰა. აჰა. რატო უწერ? უყურებ, მაგრამ კი არ უწერ კაცო, მეცოდება მართლა იმ თავისთვის ერთობა ქალი. ეგ არა ჯობია, რომ მღერის. ხო, აბა იმ სიგლახავეს სიმღერა არა ჯობია დიმპიტა რო აი, ბებია ჩემზე დიდი ქალი იქნება ისა, რო ზის იმ ლაივში და იგინება, იმას კი ჯობია. იგინება კი არა, აი გეხვეწები ის ბებერი ქალი დამიბლოკია რაღაცა ქენი გიორგი. რო ამოგივა მომეცი და დაგიბლოკავ, მე დავბლოკე ახლა. რეებს აკეთებს, ღმერთო მიშველე. ლამისა გადმოვიღო იმ რა ქვია ეკრანი და დავახეთქო დაბლა. აი მე მოკვდე იმის სურვილს მიჩენს რა. ასე მოკლე დაიცა გუშინ იყო. რო შევედი უცბად და გამოვედი მომეშალა ნერვები მოტი მოწყდი თავიდან მეთქი ისევ Facebook-ში შევედი. დიდი ხანი კი ვერ თამარ ისა არ იყოს რო რას შემოვდიოდი მომიშალეთ ნერვები. მართალია, იცი, აი დიდი ხანი TikTok-ში ვერ ჩერდები. აი ვერა, ძალიან მაღიზიანებს. აი ძალიან მოქმედებს და გამოვდივარ ისევე და აი ამოდის თეთრები ეცვა ასე რაღაცა, მოკლე ეცვა და შვება ასე რაღაცეებს. გინდაც მოკლე არ ეცვას, გრძელი კაბა ეცვა იმ დღეს. მაშინ რო დავბლოკე მე. ვიდეოთი დავბლოკე. გრძელი კაბა ეცვა, აწეული ქონდა ამაში შეკრული უბეში, შორტად. აი დედა. შენ კაი ადამიანო, თუ შორტი გინდა შორტი ჩაიცვი და თუ არ გინდა კიდე რაღაც იშორტები მგაბას. დასუნელება, არ ვიცი. გეფიცები გიორგის გამასუნელებს მე. კაბა კაბაა და შორტი შორტია, ხო? გავსუნელდები აი ტიკტოკი მე გამარეკინებს ხალხო ცოტა ხანში. აი რაებს აკეთებენ მე არ ვიცი. თან ახალგაზრდები კი არა, აი ხნიერი ხალხი, აი ახლა ის არის ბებერი, აი ბებერი ქალი იყო, თან სათვალევი უკეთია, შაში-ბეშითა აქვს ითვალება. ხო. სათვალევი უკეთია დიდი თან. და მასიური. ის არის, იმან უნდა იხლა ფორთობს რაღაცა. ის არ იქნება სული სუფთა სისხლის ისა რა ქვია, ცხენებზე რო იტყვიან სუფთა სისხლის არ არისო, მართლა არ არის ის ვიღაცა არის. დამაწყვიტა ნერვები. რო იტყვიან ცხენზე სუფთა სისხლის ულაყი არ არისო. მართლა სუფთა სისხლის არ არის. ის არის უწმინდური სისხლის. ვაიმე ხანდახან რა. ცეკვა გამიგია, მაგრამ ცეკვაც ნორმალური გამიგია. ე კაბას რაღაც იშორტებს კაცო. ის არ არის ცეკვა გიორგი. ის არის სიგლახავე, ცეკვა არ არის. ეს ცეკვა არ არის. ცეკვა არის, აი ცეკვა არის ის აი ქართულ ის ერთი ლამაზი გოგო გამოდის. როგორ მიყვარს, ფეხი მეთიყო და შვილი ეყოლა მე მგონი. ქართულს რო იცეკვებს და აი გემრიელად და კოხტად და გსიამოვნებს იმის ყო. აბა ეს სასიამოვნო არის ახლა. ეგ არის ისა რა ქვია, ახალი ცეკვა მოიგონა. სუხის შვილებში ალბათ იყო. მე რა ვიცი, მე არ ვიცი, არ ვიცი. ერთ ადგილს იქნებს, მე რა ვიცი. გასუნელდა. ხალხი თუ რა ქნა რა ვიცი. ღმერთო მე გამომწერები მილიონობით აყავთ ხალხნო. ღმერთო შეკაცო, გამოიხედე და გამოასწორე იქ ქვეყანა რა. მართლა oh my god რო იტყვიან. ყველა რა გაგიჟდა. რა ყველა ერთად დაგიჟდა და რა ნაცილი გამოგვაქვს. ქართულ კინოში რო. ხო. ღმერთო შეკაცო. ქართულ კინოში რო. ეს შენ ღმერთო შეკაცო რო თვალებს რო დაუყარ. ვარდენია მაგარი. ეს შენ მეტი ერთიც გეყოფა მეტი არ გინდაო, წამოიღო და თვალს დაუხამხამებს. თა როგორი გამოიქცა? ვაიმე დედა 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 დედა. სასაცილო. ისე თვალის დახამხამებაზე გამახსენდა. მაშინ რო ტაძარში ვიყავი. ტაძარში რო შევედი, მაშინ აღდგომამდე. ხო შევედი. ვიდეოც ხო მაქვს გადაღებული. ამაში ღვთისმშობელს მოდიოდა ისა რა ქვია, ზეთიანი სისხლივით. სისხლი? სისხლივით ქონდა ამაში, აი ამ ადგილას. აი ნიკაპის ადგილას. და შუშაზე რო ხო. და შუშაზე რო ხელი გაუსვი და იმას აქვენი, ზეთივით ქონდა. ოღონდ ის შუბლზე მოვისვი. ესე პირჯვარი გადაიწერე. ხო. რა მე ვერ შემოვედი, ერთი დღე უნდა წავიდეთ მართლა რა. შუბლზე მოვისვი. სასიამოვნოა რა. ელემენტარული სიტყვაზე ავიღოთ რო შეხვალ და აი ლოცვასაც რო არ მოусმინო და უბრალოდ შეხვიდე და აი იმეებს შეხედო. შუქი არ ავანთე მაშინ. აი მე ტაძარში. რა კარგი არის. სულიერად ისვენებ ეზოშიც. ეზოში კი არა, ის არის რა ქვია. შუქი მაინც აგენთო რომ შეხვედიო ვიღაცა დაწერა და ვერ ვიპოვე შუქის ასანთები და დავანებე თავი. აი ძალიან სასიამოვნო არის რა. შუქი ნეთ გინდოდა კარგად გამოჩნდა ფრესკები. არა, განათებული იყო. ხო. გონი ენთო შუქი თუ არა? არ ენთო? რა ვიცი, ვეძებე და ვერ ავანთე შუქი და დავანებე თავი. აი ძალიან ტაძარში რო შეხვალ შუქის ასანთები კი არ მეძებო. სულიერად ისვენებს ადამიანი ტაძარში. აი გულიანად სულიერად. ყველაზე წმინდა ადგილია იმაში, რა ქვია, მთელ სამყაროში ზოგადად ტაძარი. კი. სადაც არ უნდა იყოს. ნამდვილად. ნამდვილად. მართლა კარგია. და მით უმეტეს რო ილოცებ, სანთელს აანთებ, ღმერთს შენს თხოვ. აი მაგას რა ჯობია, რა ვიცი, არაფერი. და სამყარო უკან გიბრუნებს იგივეს. სიკეთეს. სიკეთეს უნდა დაგიბრუნოს ადამიანი. კასრი.. ეტა არის კასრი. კასრია წერია, ხო? კასრი, ხო. აღარა აქ არაფერი და რას კასრია წერია. კასრი დაწერა რაღაცა გინდა ახატია, აგერ ჩემ ხელა კასრი. გეო. წავედით, 50-ზე წავედით შვილო და წავალთ მგონი 50-ზე ვართ. 50-ზე? ხო. წავედით ხალხო, ახლა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. კიდევ დიდი მადლობა. კიდევ მადლობა. უღრმესი მადლობა. ჩემო დაო. გაიხარე. კიდევ გამრავდი და ვაიმე ძალიან კარგი გოგო ხარ. მიყვარხარ. და აი სურვილი მაქვს რომ აი გინდაც არაფერი ყოფილიყოს. აი რომ სითბოს რო გადმოსცემს ჩვენს მიმართ. გამოხატავს. აი როდესმე ასე მგონია შევხვდებით ერთმანეთს, როდესმე კი არა შევხვდებით. და ჩაგეხუტებით, მოგეფერებით და რა ვიცი, ყველაფერი კარგი ყოფილიყო შენთვის და რაც გაქვს ჩანაფიქრები, ყველაფერი აგსრულებოდეს. მიდი გიორგი ახლა შენ. აბა ჰე, დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე ხალხო. კარგად იყავით და მაგრად იყავით. ჩემი ხელი ჩერდება. ო, კარგი ნუღა იქნება ხეს არ იქა. ჩერდება, უღურე, ა? უღურე. ეს მაგარი ტელეფონი გაქვს გიორგი. ძალიან მაგარი, ძალიან ანტიკაა. სრული ანტიკა. რეբ შვება კაცო მართლა? ამა მიდი ჰე. აბა ჰე, დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, მაგრად იყავით. ბაი. კარგად. რამდენჯერ ვთქვი მომავალ ვიდეომდე, მაგრამ არა უშავს. არ მახათა ექი. არ მithქვია მომავალ ვიდეომდე. როგორ არ მithქვია? ნო.